დავით დარახვალიძე აზერბაიჯანის რესპუბლიკაში პირველ ოფიციალურ ვიზიტს განაგრძობს. მინისტრმა და მინისტრის მოადგილე ნინო ჭავჭავაძემ ოფიციალური შეხვედრა აზერბაიჯანის მილი მეჯლისში გამართეს. ქართული დელეგაცია მილი მეჯლისის სპიკერის პირველ მოადგილეს ზიაფეთ ასკეროვს შეხვდა. შეხვედრაზე ოკუპირებული ტერიტორიებისა და დევნილთა საკითხები განიხილეს. მხარეებმა აღნიშნეს, რომ ოკუპირებული ტერიტორიების მხრივ საერთო პრობლემები აქვთ, როგორც აზერბაიჯანის, ისე საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. საკითხი კი მხოლოდ და მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის ფორმატში უნდა მოგვარდეს, უნდა დასრულდეს ოკუპაცია. ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა კი დაცული უნდა იყოს. ჩვენ მიმოვიხილეთ ძირითადი საკითხები ქართულ-აზერბაიჯანული ურთიერთობებისა. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შორის კონფლიქტების თემა, რომელიც აუცილებლად აზერბაიჯანისთვისაც, საქართველოსთვისაც უნდა გადაწყდეს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის პრინციპით.